სოჭის ოლიმპიადის მშვიდობიანი ჩატარების მიზნით რუსეთმა საქართველოს მოთაფლა დაიწყო, აცხადებს ამერიკული გამოცემა Newsweek-ი. სტატიის ავტორის თქმით, ფორმალურად ეს ორი ქვეყანა ისევ ომის რეჟიმში იმყოფება, თუმცა ზედმეტი აჟიოტაჟის გარეშე ისინი ნელ-ნელა რიგდებიან. ამ მოსაზრებას ზემოლარსის გამშვები პუნქტის ამუშავება, ავიარეისების განახლება და საქართველოს მოქალაქეებისთვის რუსეთის ვიზების გაცემის გაფართოება ამტკიცებს. ნათქვამია სტატიაში. ურთიერთობის დათმობა რუსეთის მხრიდან პირველ რიგში ოლიმპიური სულისკვეთებით, სოჭის ოლიმპიადის წარმატებით ჩატარების სურვილითა და მოსალოდნელი ტერაქტების თავიდან აცილების მცდელობით აიხსნება. თუმცა უსაფრთხოების გარანტიების მისაღებად მედვედევმა გაცილებით მეტი ძალისხმევა უნდა გამოიჩინოს, ვიდრე სპეცსამსახურებს ჩრდილოეთ კავკასიაში ეჭვმიტანილთა დაჭერებისა და მკვლელობების უფლება მისცეს. საქართველოსთან შერიგება კი მთელ კავკასიაში სტაბილურობის დამყარების საქმეში მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება, აცხადებს ჟურნალისტი.